ცნობილი ხდება პირველი არაოფიციალური დეტალები. Რამდენიმე დღის წინ ინტერნეტში iPhone 7-ის პრეზენტაციის ერთ-ერთი სლაიდი გავრცელდა. დახურული პრეზენტაცია კომპანია Foxconn-მა მოაწყო, რომელიც iPhone-ის ამწყობია. Უფრო კონკრეტულად კი სლაიდზე გამოსახულია iPhone 7 Plus-ი, რომელსაც 2 12 მეგაფიქსელი გაფართოების კამერები ექნება. ასევე ცნობილი ხდება, რომ Apple-ის ახალი პროდუქტი iOS 10 ოპერაციულ სისტემაზე იმუშავებს. Სხვადასხვა გამოცემები ასევე ავრცელებენ ინფორმაციას, რომ Apple-მა უარი თქვა 3.5 მმ-იან ურსასმენებზე. Телефонის корпуსი წყალგაუმტარი იქნება. Smartphone-ს კი უსადენო დატენვის ტექნოლოგიის მხარდაჭერა ექნება. iPhone 7-სა და iPhone Plus-ის ოფიციალური პრეზენტაცია სავარაუდოდ სექტემბერში გაიმართება.